უკრაინის ომის ახალი ფაზა და უსაფრთხოების გამოწვევები საქართველოში. ქალების წინააღმდეგ გამოცხადებული ომი ფემიციდი. ჩინეთის კომუნისტური პარტიის რიგით მეოცე ყრილობა. Სწორედ ამ სამ საკითხს მიმოვიხილავთ სტუმრებთან ერთად შემდეგი 45 წუთის განმავლობაში. ახლა კი დავუბრუნდეთ პირველ ჰეშტეგს. ყირიმის ხიდზე აფეთქება, მასობრივი საჰაერო შეტევები უკრაინის ქალაქებზე, უსაფრთხოების საკითხების გადახედვა და ახალი სამხედრო დახმარება დასავლეთიდან უკრაინას. ბრიუსელი ნატოს თავდაცვის მინისტრების ორდღიან შეხვედრას მასპინძლობს, პარალელურად მიმდინარეობს აგრეთ წოდებული რამშტაინის ფორმატში უკრაინის საკონტაქტო ჯგუფის შეხვედრა, რომელსაც საქართველოს თავდაცვის მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძეც დაესწრო. თავდაცვის მინისტრი ასევე შეხვდა ნატოს გენერალურ მდივანს იენს სტოლტენბერგს. უკრაინაში ომის მიმდინარეობასა და უსაფრთხოების საკითხებზე სტუმართან პოლიტოლოგ კონფლიქტოლოგთან პაატა ზაქარიაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონო პაატა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. უნდა დავიწყოთ საუბარი უკრაინაში ომის ახალ ფაზაზე. 10 ოქტომბრიდან თვალს ვადევნებთ, თუ როგორ აქტიურად იბომბება უკრაინის ქალაქები, საჰაერო იერიშის მორიგ ტალღას კიევსა და სხვადასხვა ქალაქზე წინ უსწრებდა აფეთქება ყირიმის ხიდზე. პუტინმა ყირიმის ხიდის აფეთქება უკრაინის სპეცსამსახურების დაგეგმილ ტერორისტულ აქტად შეაფასა, ასევე რუსული უშიშროების ფედერალური სამსახურის ვერსიით. სატვირთო მანქანა ბულგარეთიდან მიემგზავრებოდა საქართველოს, სომხეთის, ჩრდილო ოსეთისა და კრასნოდარის გავლით. ეს არის რუსული ვერსია, რომელიც რიგმა მთავრობებმა ოფიციალური განცხადებებით უარყვეს, თუმცა ჩვენ გვაინტერესებს თქვენი შეფასება, როგორც ამ ვერსიის, თუ რატომ ამუშავებს რუსული მხარე სწორედ ამ ვერსიას, რა პოლიტიკური დატვირთვა შეიძლება ჰქონდეს და ასევე რომ ისაუბროთ ყირიმის ხიდის სიმბოლოსა და მნიშვნელობაზე. ხო, პირველ რიგში მინდა შევუერთდე თქვენ სამზი მარს, რა თქმა უნდა, ძალსაშინელი ტრაგედია დატრიალდა თბილისში. ნუ რა ქვია, ბავშვები, რომლებიც არაფერს არანაირად არ უნდა მოხდარიყო ისეთ გარემოში, სადაც შეიძლება დაღუპულიყვნენ და ძიმე მიეღოთ რა ქვია დაზიანება, მათ ერთი ბავშვი გარდაიცვალა და გულხურვალე სამძიმარს უცხადებ ოჯახს და მიემდოვნებ, რომ ექიმები სულ მალე მეორე ბავშვს უნებლეთ გადაარჩენენ და თქო ძალიან სამწუხარო ფაქტია და არ შეიძლება ამის ასე არ შეიძლება გრძელდებოდეს მუდმივად, როცა ტექნიკური გაუმართლებების გამო ადამიანები იღუპებიან. რაც შეეხება თქვენს კითხვას, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან სერიოზული მოვლენა იყო, ყირიმის ხიდის აფეთქება. მიუხედავად იმისა, რომ უკრაინის მხარე პრინციპში არ მალავს, რომ მათი გაკეთებულია, თუმცა არც ადასტურებს, მაგრამ გარკვეული რაღაც მინიშნებებით არ მალავენ, მე მგონი რომ გავადრო და დადასტურებენ. ეს დაახლოებით იგივეა, რაც კრეისერ მოსკოვის დროს ჯერ არ ამბობდნენ და შემდეგ დადასტურებენ. თუმცა ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, ვინდა როგორ განახორციელა, ფაქტია, რომ ძალიან ეფექტური ეს იყო, რა ქვია, მოვლენა. უკრაინამ რომ გაეკეთებინა ეს, და ალბათ ესეა, ეს მის უფლებაა, იმიტომ რომ მისი ტერიტორიაა. ყირიმი არის უკრაინის ნაწილი, მის ტერიტორიული ნაწილი და შესაბამისად ამ ხიდით ხორცელდებოდა შეერაგებული ძალების იარაღის გადატანა იმ შეერაგებული კონტინგენტისათვის, მის შემდეგ უტევს უკვე უკრაინის დანარჩენ ტერიტორიას. ამიტომ მათ ჰქონდა სრული მორალური, სამართლებრივი, პოლიტიკური უფლება განეხორცელებინათ ამ ტიპის შეტევა ამ ინფრასტრუქტურულ, ვთქვია, მოკოტასე საინჟინრო ნაგებობაზე, ხიძე, რომელზეც ალაპარაკი. თუმცა სიმბოლოდ დაწყვეტო უფრო მეტი აქვს მას, იმიტომ რომ ეს არის აკასე რუსეთის იმპერიალიზმის სიმბოლო, როცა პუტინმა, როცა გოგოცკი მოახდინა ანექსია ყირიმისა, მაშინ დაიწყო ამ ხიდის მშენებლობა და მისი დათვლება იყო აღნიშნული როგორც ძალიან სერიოზული მოვლენა და პრაქტიკულად ამ ხიდით ყირიმის ნახევარკუნძული აღარ არის ნახევარკუნძული, ანუ მატერიქსა თუ შეიძლება ასე თქოს ორი მხრიდან მიერთებული და აი ამ აფეთქებით, რა თქმა უნდა, სერიოზული დარტყმა მიადგა პუტინის მიერ, პუტინის წარმოსახვაში არსებულ რუსულ იმპერიალიზმს და რა თქმა უნდა, ეს არის სერიოზული, როგორც კრეისერი მოსკოვის, მოსკოვი ქვია და ამ ყველაფერთან ერთად აშკარად ჩანს, რომ ეს არის სერიოზული დარტყმა, ვინაიდან პუტინის სიმბოლოებს მნიშვნელობა აქვს, ამიტომ სიმბოლურ დარტყმებსაც უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს და მე მგონი, რომ წარმატებული ოპერაცია იყო ეს. ბატონო პაატა, ყირიმის ხიდის გამო ასეთი იყო მოსკოვის პასუხი, როდესაც 10 ოქტომბრიდან მასობრივი აფეთქებები იყო
უკრაინის სხვადასხვა ქალაქში, ასევე დაზიანდა სტრატეგიული ინფრასტრუქტურული ობიექტები უკრაინის ქალაქებში. შეიძლება თუ არა ჩავთვალოთ ეს ერთგვარად სადამსჯელო სპეცოპერაციად და რა მიზანს ემსახურებოდა, რა აჩვენა შემდგომი დღეების განმავლობაში მასობრივი აფეთქებებით უკრაინაში პუტინმა? ბუნებრივია, იყო შურისძიება, არ დაუმალავს რუსეთს ეს შურისძიება იყო. აი სწორედ აქ არის ტერორისტული აქტი, ტერაქტი, იმიტომ რომ ამით საზოგადოების დატერორება მოხდა. საქმე ისაა, რომ ის ადგილები, სადაც სარაკეტო დარტყმები მიადგა უკრაინის ტერიტორიაზე, არაფერი საერთო არ აქვს ფრონტთან. ან ფრონტი სულ წინამხარესაა, დნეპრთანაა და ლუგანსკი, დონეცკი სამიმართულებით ხორცელდება. როგორც წესი, ასეთი ინტენსიური დაბომბვები ხდება საუბარი მოქმედების დროს იმ ტერიტორიებისა, რომელზეც შემდეგ ხდება შეტევა. ყველაზე ამორალური, ყველაზე საშინელი დაბომბვებიც კი, როგორც არის მაგალითად ჰიროსიმისა და ნაგასაკის დაბომბვა, იმასაც კი ქონდა თავისი სამხედრო დანიშნულება, თუმცა ყოველად გაუმართლებელი იყო, მაგრამ მაშინ არის კი ცოდნა, როგორ გამოიყურებოდა ეს ვირტუალური აფეთქება, რა შედეგები იქნებოდა. ამ შემთხვევაში არანაირი სამხედრო დანიშნულება არ აქვს ამ დაბომბვებს საპასუხოს, ამ შურისძიებას, გარდა ერთისა, დასაჯოს ვითომ უკრაინელი ხალხი, წაართვას მას ელექტროენერგია და ესა დააテროროს, რომ არ შეუქმნას შიშის განცდა. სამწუხაროდ სხვა არაფერი არ შეუძლია ამ ლაჩარ პოლიტიკას, რასაც დაწერმებს რუსულ იმპერიალიზმის ლაჩური პოლიტიკა, როცა ვერერევიან რა სამხედროებს მთელი ბოღმა გადააქვთ მოსახლეობაზე და ეს არის ამის ტიპიური კლასიკური მაგალითი, როგორ მოხდა საზოგადოების მშვიდობიანი მოსახლეობის დაშჯა იმის გამო, რომ უკრაინამ ეფექტური დარტყმა მიაყენა სამხედრო მიმართულებით. ამ დღეების განმავლობაში დასავლეთის პასუხი იყო ის, რომ ისინი არ შეწყვეტდნენ უკრაინისთვის დახმარების გაგზავნას, მათ შორის სამხედრო დახმარებას. მნიშვნელოვანი შეხვედრები იმართება ბრიუსელში ნატოს წევრი, ალიანსის წევრი და ასევე პარტნიორი ქვეყნების თავდაცვის მინისტრები ხვდებიან ერთმანეთს. ასევე ჩანიშნულია რამშტაინის ფორმატში შეხვედრები, სადაც განიხილავენ უკრაინისთვის მორიგი დახმარების გაგზავნას და ამ ფორმატში შეხვედრებს დაესწრო საქართველოს თავდაცვის მინისტრი. საინტერესოა, ერთის მხრივ, როგორც ბოლო დღეების განმავლობაში გაჟღერებული ინფორმაციის თანახმად, რა სახის დახმარებას მიიღებს ზელენსკი, ასევე მეორე მხრივ საქართველოს მონაწილეობა და როლი. რამშტაინის ფორმატში წინა შეხვედრებზეც იყო დასწრების შესაძლებლობა, თუმცა ამჯერად და ამჟამად რა სახის როლი შეიძლება შეასრულოს და რა სახის დახმარება, მათ შორის მაგალითად მატერიალური დახმარების სახით საქართველოს მხრიდან რა შეიძლება მოხდეს? მე ეჭვებარება, რომ საქართველოს მხრიდან რამე სერიოზული ხარდაჭერა იყოს. საქართველოს უკვე კარგად გამოკვეთილი სტრატეგია გააჩნია, რომ მონაწილეობს ყველა იმ ღონისძიებაში, რომელიც რუსეთის წინააღმდეგა, ოღონდ საერთო გუნდურ კონტექსში. ანუ როცა რაღაც ესა თუ ის პროცესი მაინც წავა საქართველოს გარეშე, ჯობია იქ იყოს საქართველოს გაეროს რეზოლუციები, მაგალითად ახალ ხალხ აკადემიის ახმა, უკვე მესამე ჯერ თუ მეოთხე ჯერ რამშტაინის შეხვედრები იქნება, თუ ჰაგის სასამართლოში სარჩენი შეტანა, სადაც ესა თუ ის ღონისძიება მაინც გახორციელდება საქართველოს გარეშე, საქართველოს ურჩევნია ამ აითქვიპოს აი ამ მრავალფეროვნებაში და მისი ხმა არ გამოჩნდეს და აი ჩვენ ხო ვეხმარებით უკრაინას. მაგრამ ყოველდ გამორიცხულე ყოველ კატეგორიულად მიუღებელია საქართველოს ხელისუფლებისთვის, რომ ცალკე დაეუჭიროს ხარი უკრაინას. მაგალითად თქვას, რომ საქართველოს ისეთ დაზიანებული დაზარალებულია, როგორც უკრაინა და ჩვენ და უკრაინა ვართ ერთი. ვერ არიწყვის არასდროს. საქართველო იქცევა ისე როგორც ვიეტნამია სიტყვაზე, არ ვიცი, კამბოჯა, სხვა სახელმწიფო, რომლებსაც ძალიან შორს არიან კონფლიქტიდან და წუხან რა ხდება უკრაინაში და რა ხდება უკრაინაში, ის ხდება საქართველოში. ის 2008 წელს მოხდა და გრძელდება. ერთადერთი სახელმწიფოა საქართველო, რომელიც ზუსტად ისეთივე აი ამ რუსულ იმპერიალიზმის მსხვერპლია, როგორც უკრაინა დღეს. მასშტაბებია სხვა, თორე სხვა მხრივ იგი ერთი და იგივეა.
აი სწორედ აქ არის პრობლემა საქართველოსი, რომ ის საერთო გუნდში მღერის, რაც მისი ხმა არის მის და ამით არ აღიზიანებს თვითონ რუსეთს, თუ რუსეთ როგორც რუსეთთან შეთანხმებულები არიან, რომ ქართულ საზოგადოება ძალიან არ გავაღიზიანოთ, იმიტომ რომ ქართულ საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა ანტირუსული განწყობისა, ამიტომ მოდი რაღაცებს გავაკეთებ ისეც, რაც ჩამეთვლება როგორც ანტირუსულ ნაბიჯებში, მაგრამ სადაც ხოლმე საქართველოს ხმა იქნება და საქართველოს შეახსენებს სოფლიოს, რომ რუსეთს ისევე აქვს ოკუპირებული საქართველო, როგორც ყავს, როგორც არის უკრაინა, აქ ხმას არ ამოვიღებ და ვითომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი რიგითი სახელმწიფო და არაფერი საერთო არ გვაქვს რუსეთ საქართველოს ომთან 2008 წელს. აი ეს დაახლოებით სტრატეგია უკვე გამოკვეთილია ძალიან მკაფიო, თუ არაზოს მარტო საქართველო არ შეუტევს რუსეთს და ამიტომ მე ვერ ხედავ რამშტაინში საქართველოს როლს გარდა აი ამ პროპაგანდისტულ როლისა, აი რათა რუსეთს აჩვენოს, რომ აი ხო ხედავ მე ჩვენ პირობას ვასრულებ. გიტევ, სას ყველა გიტევს, მაგრამ არ გიტევ იქ სას მარტო მე შემიძლია შეგიტევ და სხვას არ შეუძლია შემოგიტიოს. დაახლოებით აი ეს ასე უყურებ. მე ვერაფერ განსაკუთრებულს რო ხედავ საქართველოს მონაწილეობისას რამშტაინში. იქ არის ფულიანი სახელმწიფოები, რომლებიც დებენ ფულს, თქვია, ყიდულობენ, გადასცემენ იარაღს, თქვია, უკრაინას. ჩვენ აი რა გახდა, რომ ერთი სახანძრო მანქანა მაინც გაგვეშო გვეჩუქებინა კიევისთვის, ან ერთი სასტრაფო დახმარების მანქანა, რა რომელ რაკეტებს ისურვის ეს სასტრაფო დახმარების მანქანა იქნება თუ სახანძრო მანქანა არა, არა ესეც კი ვერ გავაკეთეთ ჩვენ, ესეც კი ვერ გავაკეთეთ, იმდენად გვეშინია საკუთარი ჩდილი. საკუთრად ეს არის ძალიან სამწუხარო, რომ ყველაფერი აი ვიმალებით საკუთარი ჩდილის უკან, რაც არის თვალსაჩემი და ყოველად მიუღებელი. ბატონ პატა, ჩვენ საუბარი უნდა გავაგრძელოთ უსაფრთხოების გამოწვევების შესახებ, კონკრეტულად საქართველოში და ერთგვარად გავრცელდა ინფორმაცია ასევე, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ჯო ბაიდენის ადმინისტრაცია ეროვნული უსაფრთხოების ახალ სტრატეგიას აქვეყნებს, რომლის თანახმადაც საქართველოს მხარდაჭერაზეც საუბარი. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში კელი დეგნანიც ოფიციალური განცხადებების დროს ხშირად ახსენებს ქვეყნის უსაფრთხოებისა და განვითარებისთვის მნიშვნელოვან პროექტებში მხარდაჭერის გაგრძელებას, დახმარების გაგრძელებას, მაგრამ ამის ფონზე ჩვენ რამდენიმე თვის განმავლობაში აქტიურად გვესმის კელი დეგნანის წინააღმდეგ მიმართული ასევე ანტიევროპული თუ ანტიამერიკული განცხადებები, რომლის ავტორებიც არიან ქართული ოცნების რიგებიდან გასული დეპუტატები. თავდაპირველად ეს იყო 4 დეპუტატის მიერ შექმნილი ერთგვარი ერთობა, თუმცა დღეს უკვე ეს არსებობს მოძრაობის სახით, მოძრაობა ხალხის ძალა. თქვენი აზრით, ერთის მხრივ რომ შევაფასოთ ამ მოძრაობის შექმნის მნიშვნელობა, არსებობა და ასევე საინტერესოა რა განვითარება შესაძლოა ჰპოვოს ქვეყნის თუ საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობებისას სწორედ ამ მოძრაობის არსებობა ქვეყნის კონტექსტში? ხო, მე აღვჯერა, რომ ისინი სამი გავიდნენ, ისინი არიან გული და სული ქართული ოცნებისა. მოდი, ქართული ოცნება რასაც ვერ უბედავ დასავლეთს, რასაც ფიქრობს, რაც მას აწუხებს, ამას ათქმევენ ამ ადამიანებს. ანუ ისინი არც არ გასულან, აი ქართული ოცნება სულ ჩამოიქცეს და ჩამოინგრეს და იმედია, მაგრამ მოხდება ეს. აი ეს 4 კაცი დარჩება იქ ქართული ოცნების სახით. ანუ მათ წასასვლელი არც აღარ ექნებათ, იმდენად უკვე თავისთავად ჩიხში მოაქციეს. ამიტომ ეს არ არის არანაირი სხვა პოლიტიკური ძალა, ეს არის გაორმაგებული ესა ქართული ოცნება. ყველაზე აი გული და სული ქართლოსებისა. შესაბამისად, მათი თავარი ამოცანა რა არის? ანუ ქართული ოცნების მათი კი არა. ქართლოსების თავარი ამოცანა რა არის? არ დაკარგონ ულტრამემარჯვენე ხმები, არ დაკარგონ ანტიდასავლური ხმები, რომ საქართველოსში არის ისედაც. რუსული გავლენებია, ვიღაც უყურებს რუსულ ტელევიზიებს, ვერიტანენ ნატოს, ვერიტანენ თურქეთს, იმიტომ რომ ჩვენი მეზობელია, მეგობარია და ნატოს წევრია, ვერიტანენ ევროკავშირს, აი ამ კატეგორიის ადამიანები არიან საქართველოში, ბუნებრივია, შეიძლება იყოს. რათა ეს ხმები არ დაიკარგოს, იმიტომ რომ მას შემდეგაც ევროკავშირმა ჩვენ არ მოგცა კანდიდატობის სტატუსი ქართული ოცნების სინთეზის ყველაფერი, ამიტომ ქართული ოცნებიდან გავიდა პროევროპული ამორჩეველი. ანუ აშკარა ჩავს, რომ ისინი ნაკლებად მისცემენ ხმას დღეს ქართული ოცნებას, ვისაც მიმედია, რომ ქართული ოცნება შეიძლება გნაბიჯი გადადგას ევროკავშირისაკენ. ამიტომ მათ ეხლა შეიძლება გადაარჩინონ ის ხმები, რომელიც ამდენხანს ალტიფოს ხმები იყო, ვიტყოდი ასე. ანუ ულტრამემარჯვენე ფაშისტური აზროვნების ადამიანების ხმები, რომლებიც ჯურით კლავენ ადამიანებს სიტყვაზე და გამენ სიტყვაზე პარლამენტის წინ რაღაც კონსტრუქციას, როდესაც ჯვარს ეძახიან, არა და ეს არის კოლობის სიმბოლო და არა სიცოცხლის სიმბოლო, როგორც ჯვარი უნდა იყოს, რაც ქრისტემ დაადგინა. ასე რომ აი ამ კატეგორიის ადამიანების იმედზეა დღეს
ქართული ოცნება და ამ ხალხ ახმები დაკარგვა არ უნდა. ამიტომ ასე თავხედურად, უტიფრად, ცინიკურად აშღერებენ ანტიდასალურ რიტორიკას, აშღერებენ ანტიდასალურ ლოზუნგებს, პოზიციას ეს ჯგუფი, რათა ეს ხალხი შორს არ გაუშვოს. მე ასე ვხედავ. ისინი, რა თქმა უნდა, არიან ორგანული ნაწილი ქართული ოცნებისა და სხვანაირად მეწარმოედგენია ქართული ოცნება მათ გარეშე. ბატონო პატა, ერთ-ერთი ბოლო განცხადების დროს, რომელიც სწორედ ამ მოძრაობამ გაავრცელა, მათ ეთქვეს დააყენეს ამერიკის შეერთებული შტატების მიერ საქართველოსთვის გაწეული დახმარების მიზნები, მათი განცხადებით დაფინანსების ნაწილი მოხმარდა სახელმწიფოს და ეკლესიის წინააღმდეგ მიმართულ კამპანიებს. ერთგვარად თქვენი პერსპექტივიდან, თქვენი გამოცდილების გათვალისწინებით, მრავალი წლის განმავლობაში არასამთავრობო სექტორში თუ სამთავრობო სექტორში მუშაობის ფარგლებში როგორ შეაფასებდით 30 წლიანი სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში როგორ ეხმარებოდა ან დაეხმარება საქართველოს ამერიკის შტატები, ამერიკის საელჩო როგორც კონფლიქტების მშვიდობიანი მოგვარების გზაში, ასევე თავდაცვისა და უსაფრთხოების გაძლიერებაში თუ სხვადასხვა სახის სოციო-ეკონომიკური პროექტების ფარგლებში. რა მაგალითების მოხმობა შეიძლება ერთგვარად? ამ ტიპის განცხადებები იყოს სოზარ სუბარის სინდიზზე, იმიტომ რომ სხვებზე ვერაფერს ვერ ვიტყვი და არც ხუნდაძეზე, არც სხვებზე წამოდგენა არ მაქვს გაგა. საყო დამცველი იყო სოზარ სუბარი. მისი ფინანსების მნიშვნელოვანი ნაწილი იყო ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ადამიანის უფლებას რო იცავდა, მათ შორის თანასწორობას, რასაც ახლა აბრალებენ ლომჯარიასო თითქოს ეკლესიას ერთვის, ზუსტად ამას აკეთებდა სოზარ სუბარი ამერიკელების ფულით. ეს იყო ბუნებაში მისი ამოცანა იყო თანასწორობის პოზიციების გამყარება. რელიგიური, სწორედ მის დროს შეიქმნა სახალხო დამცველთან უნიკალური სტრუქტურა, როგორც არის რელიგიური, რა ქვია, ორგანიზაციების საკოორდინაციო საბჭო არის იქ, ისე ეთიკური უნიციესობის საკოორდინაციო საბჭო არის და ის ხელმძღვანელობდა ამას. ამიტომ მართლა მიკუს რა სინდის ლაპარაკობს, რას როგორ ამოდის მისი პირიდან, ეს როცა თვითონ არის მაგალითი, მისი წარმატება არის მაგალითი იმისა თუ როგორ ხარში ედგა სოფლიო და ამერიკის შეერთებული შტატები სწორედ სახალხო დამცველს და მისაპარას. ასე გარდა ამისა, უკვე რაც მე შემილია ჩემი მხრიდან ვილაპარაკო, ეს არის მაგალითად ყველა დიალოგის ფორმატები, რომელიც იტარდებოდა ქართულ აფხაზურ, ქართულოსურ დონეზე. როცა საქართველოს კაპიკს ვერ გააგდებინე ქონდა, ეს პირდა არც ქონდა და როცა ქონდა არიზლოდენ, ანუ ყველა სამოქალაქო დიალოგი, სადაც მონაწილეობდნენ პოლიტიკოსები, ყველა წარმატებული დიალოგი იყო როგორც სამოქალაქო სექტორი დაკეთებული. და ჩვენ ვიწვევდით პოლიტიკოსებს. ჩვენ ვიწვევდით პოლიტიკოსებს, ჩვენ სტუმრები იყო თქო ასე, მათ შორის სოზარ სუბარიც მონაწილეობდა სხვადასხვა ამ შეხვედრებში და რა თქმა უნდა აი ამ ტიპის ღონისძიებებს სამშვიდობო ქვია პროექტებს, მე ადამიანის უფლებების დაცვის პროექტებს, რელიგიურ თავისუფლებების პროექტებს, ყველაფერს რა თქმა უნდა აფინანსებს დასალური ინსტიტუტები, პირველში რა თქმა უნდა, პირველში ცალსახად უნდა ითქვას, ანუ რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებული შტატები. ამიტომ ძალიან უსინდისო და უნამუსო განცხადება არის ეს, როცა იმეორებენ სრულია სიტყვასიტყვით იმეორებენ რუსულ ნარატივს. მე ხა რეგულარულად კითხულობ ოსურ და აფხაზურ პრესას, ჩემი პროფესიაა და ამას ვალდებული ვარ. აი, რასაც ლაპარაკობს ეს ოთხეული, ამას ლაპარაკობენ მუდმივად სოხუმში და ცხინვალში, რომ ნატო არის საშინელება, ისინი აფინანსებენ ნომს და უკვე ვიბნევი, მოსკოვი პირდაპირ კარნახობს ამ ოთხეულს. უნდა ელაპარაკო თუ უკვე სოხუმისა და ცხინვალის გავლით აშღერებენ აი მუსგავსობებას ამას, რასაც ინდიკატორობთ, რომ რომარა დასავლეთის ხარდაჭერა საქართველოს ვერ შედგებოდა სამოქალაქო სექტორი, რასაც ძლიერი ხონიერი და როგორც რუსეთი ებრძვის სამოქალაქო სექტორს, ისე შორს წავიდნენ ძალიან აიმართულებით, იცით ეს უცხო აგენტები და ასე მთელი ამბები, ან გააგორებს მთელი კამპანიები, გამოყრილი არიან ადამიანები სამოქალაქო სექტორის ხალხი პრაქტიკულად უკვე აღარ დარჩა რუსეთში. აი ზუსტად ამ პოლიტიკას ახორციელებს დღეს ეს ოთხეული და ეს არის სამარცხვინო, რომ პრაქტიკულად არ ამერიკა ბრალში, რასაც დღეს ხდება ქვეყანაში, სწორედ ეს ქართულ ოცნება, რომელიც აი რუსეთის აი ამ უმსგავსო რიტორიკას და პროპაგანდას ეწევა, რათა ეჭქვეშ დააყანოს საქართველოში სამოქალაქო სექტორი. ეს არის ძალა, რომელიც პოლიტიკაში არ მიდის, პოლიტიკა არ აინტერესებს, მაგრამ პოლიტიკოსებს კარნახობს რა უნდა გააკეთოს. ამიტომ ძლიერი სამოქალაქო სექტორი, მას არა აქვს ოპოზიციონერობის პრეტენზია, მას არა აქვს პრეტენზია, რომ ხელმძღვანელობაში მოვა. თუ ვინმეს უნდა პოლიტიკაში მოსვლა, მე მაგალითად სოზარი მაგალითად არა, ჩვენ მივდიოდი პარტიაში და პარტიიდან ხვდებოდით პოლიტიკაში და არა ჩვენი სამოქალაქო აქტიურობით. და ეს მან კარგად იცის ნამდვილად მან კარგად და თელ ტრაგედია მის ამაშია. ხუნდაძე ვერ ხვდება ამ რაღაცებს და ფეგურთელი რომ ამის გვარი არც კი ვიცი, არც მაინტერესებს, ის ვერ მიხვდება ამ რაღაცებს. მაგრამ
გავ. ეს ამან ის ის ყველაფერი ეს. ამიტომ ორმაგა სამაგად არის უფრო მისი ბრალეულობა ამ ყველაფერში ამ მსგავსებაში, თქო უნდა, იმიტომ რომ მან თვითონ არის მოხმარებელი ამ ფულისა. ბატონო პატა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. სამწუხაროდ ჩართვისთვის გათვლილი დრო გვეწურება. ჩვენ სტუმარი იყო პატა ზაქარიაშვილი, კონფლიქტოლოგი, პოლიტოლოგი. ვსაუბრობდით უკრაინაში ომის ახალი ფაზისა და უსაფრთხოების გამოწვევების შესახებ საქართველოში.